ეს არის დღის არხი რადიო იმედზე ნინი ხუგაშვილთან ერთად რაზე ფიქრობენ რა წუხებთ რა პრობლემები აქვთ რეგიონში რა გაკეთდა და რა უნდა გაკეთდეს რომ უკეთეს ქვეყანაში ვიცხოვროთ მოითხოვეთ დასვით შეკითხვები პირდაპირ ეთერში და მიიღეთ პასუხები ჩვენ გვისმენს მთელი საქართველო შეიგზენი შენი ქვეყნის მაგისცემა გადაცემაში რეგიონი რადიო იმედზე დღემშვიდობისა მოგესალმებით გრძელდება დღის არხი სადაც ყურადღებას პირველ ნაწილში რეგიონებზე ვამახვილებთ ზვიად შალომ ბერიძე სახელმწიფო რწმუნებული იმერეთის რეგიონში გვერდდება ღია ეთერში მოგესალმებით ბატონო ზვიად გიხდით უღრმეს მადლობას გადაცემაში მონაწილეობისთვის მოგესალმებით და მეც მადლობას გიხდით ამ შესაძლებლობისთვის ვისაუბროთ პროექტებზე ინფრასტრუქტურულ პროექტებზე როგორც მიმდინარე ასევე დასრულებულზე და გვიამბეთ მოგვიყევით რა მდგომარეობა ამ მხრივ რა მთავარი პრობლემებია როგორც ცდილობთ პრობლემების გადაჭრას და რა რჩება ამ ეტაპისთვის გამოწევად პრობლემები ფაქტიურად ახლა ყველასთვის ერთი გვაქვს ეს არის პანდემია რომელმაც ფაქტიურად სამი თვის განმავლობაში შეაჩერა ყველაფერი და ჩვენ დაახლოებით ბოლო სამი კვირა უკვე მასიურად დავიწყეთ აღდგენა ყველა მიმართულების რომელიც იყო გაჩერებული და მათ შორის ინფრასტრუქტურული პროექტები თუმცა მთელი ამ სამი თვის განმავლობაში სისტემური პროექტები როგორიც არის ახლა რიკოთის გზის მშენებლობა და სხვადასხვა ესეთი დიდი მაგისტრალური მშენებლობები ჩვენ არ გაგვიჩერებია გაჩერდა რეგიონალური პროექტები გაჩერდა ნამდვილად ადგილობრივი ბიუჯეტით დაფინანსებული პროექტები რომლებიც უკვე დავიწყეთ ფაქტიურად ჩვენ ამ წუთში მთელს იმერეთის ტერიტორიაზე 400-მდე ობიექტი უკვე აქტიურ ფაზაშია მუშაობის მთლიანად დაახლოებით 2000-მდე პროექტი გვაქვს განსახორციელებელი წელს საიდანაც უკვე 219 პროექტი ფაქტიურად დასრულებულია და დანარჩენზე მიმდინარეობს უკვე სატენდერო დოკუმენტაციის მომზადება. ასე რომ ძალიან აქტიურ ფაზაში შევედით ისევ მიუხედავად სამთვიანი ესე ვთქვათ შეჩერების და ყველა პროექტი რაც ჰქონდა დაანონსებული და რაც უნდა გაკეთებულიყო თავისთავად წლის ბოლომდე მივა შესაბამის კონდიცია. რა მიმართულების არის ეს პროექტები მოგვიყევით თუ შეიძლება ძირითადად თქვათ როგორია რა მიმდინარეობს გზების წყალმომარაგების გაზმომარაგების განათლების ასე ვთქვათ ობიექტების ინფრასტრუქტურა როგორია ამ ხრი მონაცემები რეგიონებში და ასე მინდა კითხოთ ერთ-ერთი თვალსაჩინო რომელიც არამხოლოდ იმერეთის რეგიონისთვის არამედ ნებისმიერი მგზავრისთვის არის ხოლმე ამ ბოლო პერიოდისთვის პრობლემური საკითხი მინდა კითხოთ როდის დასრულდება რიკოთის რეაბილიტაცია კარგით, კი ბატონო, ეს პროექტები არის რა თქმა უნდა არა მარტო გზის, მთლიანად გზის საფარი, რაც შეეხება დაახლოებით 500 კილომეტრი გაკეთება იმერეთში, ასევე რა თქმა უნდა სკოლები, რომლებიც სადაც ყველა ის სკოლა, სადაც პირველად ახლა აქცენტი გვაქვს აღებული იმაზე, რომ სველი წერტილები მოეწყოს ისე, რომ იყოს შენობაში და ყველა ამ ასეთ სკოლაზე უკვე აქტიური სამუშაოები დაიწყება სულ ცოტა ხანში ნაწილზე უკვე დაწყებული გვაქვს და ნაწილზე უკვე ძალიან მალე დაიწყება ეს მთლიანად იმერეთის მასშტაბით 209 სკოლა სადაც იქნება ესე ვთქვათ მოწყობილი წელი წერტილები და თავისთავად დამთავრდება ახალი სასწავლო სეზონის დაწყებამდე რა შეიძლება რიკოთ რა თქმა უნდა ეს უზარმაზარი პროექტია რომელზეც როგორც აღნიშნე არ გაჩერებულა სამუშაოები ძალიან ინტენსიურად მიმდინარეობს მთლიანად 4-ვე ლოტი უნდა დასრულდეს 2023 წელს და ნუ თუმცა მანამდე ეტაპობრივად რაღაც გარკვეული გზის მონაკვეთები გაიხსნება და შესაბამისად ჩვენი მოქალაქეები უკვე ეტაპობრივად შეძლებენ უკვე რაღაც გარკვეულწილად ახალ გზებზე და მაგისტრალებზე სიარულს. თუმცა 23 წელს იქნება მთლიანად რიკოთის მონაკვეთი დასრულებული. კი ბატონო, რამდენად არის წყალმომარაგების პრობლემა, რამდენად აქვს იმერეთის რეგიონს და რა ასე ვთქვათ როგორ ცდილობთ ამ საკითხების მოგვარებას, რა პროექტებს ახორციელებთ ამ მიმართულებით? სულ რამოდენიმე დღის წინ პრემიერი სტუმრობდა და ის რომ ვესტუმრეთ ახალ აშენებულ რეზერვუარს ქუთაისში და შესაბამისად გაცხადა კიდევაც რომ ქუთაისს უკვე აქვს 24 საათიანი წყალმომარაგების სისტემა
ეს რამოდენ ბოლო სამი წლის განმავლობაში მიმდინარეობდა აქტიური სამუშაოები მთლიანად შეიცვალა მთელ ქუთაისში სისტემა აბსოლუტურად ახლიდან გაკეთდა ყველა ეს მილი ყველა ქუჩაზე და ასე შემდეგ ძალიან მასშტაბური სამუშაოები ჩატარდა აშენდა ახალი რეზერვუარი აშენდა ახალი მაგისტრალური სისტემა ამ რეზერვუარიდან ქუთაისამდე და ფაქტიურად აქამდე ქუთაის არასდროს 24-ანი წარმოადგენა არ ჰქონია და ეხლა უკვე ჩვენი მოქალაქეები სარგებლობენ სამუშაოთ უწყვეტი წარმომარაგებით ეს იყო ერთ ყველაზე დიდი პროექტი, რაც განხორციელებულა ამ მიმართულებით იმერეთში და თავისთავად ჩვენ ვაპირებთ კიდე ხა რა თქმა უნდა გვაქვს პროექტები, რომლებიც სოფლებს, სხვადასხვა სოფლებში, მუნიციპალიტეტებში ხორციელდება და ეტაპობრივად რა თქმა უნდა ვიმუშავებთ ამ მიმართულებით. გაზმომარაგება და გაზიფიცირება მოსახლეობის რამდენ ხორციელდება და რა მასშტაბს მოიცავს საერთო ჯამში? გაზიფიცირება ინტენსიურად მიმდინარეობს ფაქტიურად ჩვენ თვე არ გავა რომ ან რაღაც ახალსოფელში არ დავიწყოთ გაზიფიცირების სამუშაოები ან საპროექტო სამუშაოები ან დავასრულოთ სისტემა და ასე შემდეგ მაგალითად ახლა ყველაზე დიდი სოფლები იყო წყალტუბოს ქვედა ზონის სოფლები რომლებიც მოიცავით მთლიანად ბოლო თვეების განმავლობაში და ძალიან მოხდა ანტიგაზიფიცირება. რა თქმა უნდა, ეხლა წელსაც განხორციელდება ყველა მუნიციპალიტეტში, რამოდენიმე სოფელში გაზიფიცირების სამუშაოები. ჩვენ გეგმა გვაქვს, ესე ვთქვა, სამწლიანი გეგმა, რიცხვის შედვითაც, ესე ვთქვა, მიუყვებით და ეტაპობრივად პირველ რიგში იმ სოფლებში მიყავს გაზი, რომლებიც დაუშვათ უფრო შედარებით ახლოს არის ეს მაგისტრალურ სტანდარტებთან და მეორე უკვე რა თქმა უნდა მოიცავს დანიშნულებას. ბატონო ზია, რა შედეგზეა გათვლილი თქვენ ისაუბრეთ რომ სამწლიანი გეგმის მიხედვით მოქმედებთ, რა შედეგი უნდა მოგცეს სამი წლის თავზე განხორციელებულმა გეგმამ საერთო ჯამში? თავზე მე ჩვენ ამდულად ვერ ვეცნება ის შედეგი რომ ყველა სოფელი იყოს გაზიფიცირებული იმერეთში, რა თქმა უნდა მაგრამ იქნება ძალიან დიდი ნაკილი და პრინციპში ის სოფლები რომლებიც ამ ეტაპზე ვერ ვახერხებთან ვერ მიდის იმიტომ რომ არის ძალიან მაღალმთიანი სოფლები სადაც ჩვენი მოქალაქეები სამწუხაროდ ბევრი არ ცხოვრობს დაწილია სოფლები და ასე შემდეგ და ამიტომ პრიორიტეტად გვაქვს ისეთი სოფლები აღებული სადაც დიდი მოქალაქე ან მოსახლეობა ყავს უფრო და უფრო მეტი აბონენტი იქნება ესე ვთქვა ვინც ისარგებლებს გაზით მაგრამ ამ სოფლებისთვის ჩვენ მე უკვე რა თქმა უნდა ცალკე შეღავათ ები გვაქვს გვინდა რაღაც ესე ვთქვათ შეუსუბუქოთ ის პირობები და დაუშვათ ის საშიშე მასალა იქნება თუ ბრიკეტები რომლებიც ახალი სისტემაა საერთოდ აი ამით მოამარაგოთ მანამ სანამ ამ სოფლებამდე გაზი მივარ თუმცა ეს არ იქნება რა თქმა უნდა ამ პირველ 1-2 და 3 წელიწადში და კიდევ ერთი საკითხი კი ბატონო, და კიდევ ერთი საკითხი, რომელთაც ვინტერესდებით. ფაქტობრივად თქვენ საუბარი დაიწყეთ პანდემიის თემით და ცალსახად დაგვანახა პანდემიამ სოფლის მეურნეობის განვითარების საჭიროება საქართველოში. ეს არ არის თემა, რომელიც დღეს და ხვალ უკვე კონკრეტულ შედეგს მოგვცემს, თუმცა მნიშვნელოვანია, რა ნაბიჯები იდგმება, გავიგოთ ამ მიმართულებით თქვენთან. რა ტიპის პროექტები ხორციელდება ან რა არის მთავარი მიზანი, რომელზეც წორება გაქვთ ამ ეტაპისთვის? თავარ მიზანი არის ის რომ დღევანდელ დღეს ძალიან ბევრი ადამიანი რომელიც სოფელში ცხოვრობს და რომელიც აქამდე არ იყო დაკავებული სოფლის მეურნეობითან ფერმერობით ეს ხალხი მივაბრუნოთ და ამ ხალხს გაუჩინოთ სურვილი როგორ აპირებთ ამას და დაამუშავოს და რაღაც მოსავალი მიიღოს ხოლო არსებული ფერმერები ვინც ყავს მათი საქმიანობის გაზრდა და გაფართოება ძალიან მნიშვნელოვანი და ეს ყველაფერი დაუშვათ დღეს რა სოფლის მეურნეობის პროექტები გვაქვს ან აწარმოებს საქართველოსი ან სხვადასხვა აი ეს საშუალებას გვაძლევს და უკვე გვაქვს კიდევ შედეგი ფაქტიურად უფრო შაშანდელთან და შაშანწინთან შედარებით
გაცილებით მეტი მიწა დამუშავდა წელს და ჯერჯერობით მიწის სამუშაოები ივნისის ბოლომდე ჯერ კიდევ გრძელდება. ჩვენ დაახლოებით 37,000 ჰექტარი გვაქვს დამუშავებული იმერეთში მიწის ფართობის და ამას კიდევ თვის ბოლომდე დაემატება რამოდენიმე 1000 ჰექტარი. ასე რომ ამან შედეგი უკვე გამოიღო და ეტაპობრივად რა თქმა უნდა უფრო მეტ შედეგს მივიღებთ აი ამ პროექტების დახმარებით, რასაც სახელმწიფო სთავაზობს ჩვენს თანამოწმებას. თქვენ ისაუბრეთ კონკრეტულ პროექტებზე და კონკრეტულ მიმართულებაზე, საიდანაც საერთო ჯამში ჩვენ შეგვიძლია დავინახოთ იმერეთის რეგიონის ძირითადი პრიორიტეტები. თუმცა ამ სურს კითხოთ, რამდენად არის მოსახლეობა და რა ფორმით არის მოსახლეობა თავად ჩართული პრიორიტეტების არჩევის პროცესში. ვინ წყვეტს რა ტიპის პროექტი უფრო მეტად მნიშვნელოვანი ამ რეგიონისთვის და რამდენად ითვალისწინებთ, ან რამდენად არის შესაძლებელი მოქალაქის ხმა იყოს ასახული კონკრეტულ პროექტებში? რა თქმა უნდა, ეხლა მე გეტყვით, ეს ცოტა შორიდან დავიწყებ. ჩვენ შარშან ივლისის თვიდან ფაქტიურად ნოემბრის ბოლომდე ჰქონდა ესეთი პროექტი, დიალოგი მოსახლეობასთან, ხო? და შემოვიარეთ თითქმის ყველა სოფელი იმერეთში ფესტაფეს და ჰქონდა მოსახლეობასთან შეხვედრა. არამარტო სოფელი, ქალაქებშიც ჰქონდა შეხვედრები. ეს არ იყო არანაირი საარჩევნო ტიპის შეხვედრა, ეს იყო უბრალოდ საუბარი მოქალაქეებთან, მოსახლეობასთან, რა გვიჭირს, რა მიმართულებით გინდა და აქ იკვეთებოდა სწორედ ეს პრიორიტეტები. რა თქმა უნდა, ამას ყველაფერს ჩვენ ვინიშნავთ და შესაბამისად შევეცადეთ, რომ 2020 წლის ბიუჯეტი დაგვეგეგმა და ვეპასუხა მაქსიმალურად აი ამ ჩვენი მოქალაქეების მოთხოვნაზე. ეს იყო ძირითადი მამოძრავებელი, რამაც ეს მიმართულება ესე თქვა დაგვალაგებინა და თავისთავად ის სისტემური პროექტები, რაც აქამდე დაწყებული იყო, ის თავისთავად ძნელდება და გაკეთდება. და ბოლოს, როგორ ემზადებით ტურისტული სეზონისთვის? დიახ, ტურისტული სეზონისთვის პრინციპში ჩვენ იმერეთში და ქუთაისში ძალიან ბევრი ლოკაცია გვაქვს და ძალიან ბევრი ადამიანი იყო სწორედ ჩართული ამ სფეროში. ფაქტიურად რომ გითხრათ, ესე იგი დაახლოებით 700-მდე ობიექტია, რომელიც გააჩერებული იყო აი ამ პანდემიის გამო და თავისთავად ყველა ეს ადამიანი, ეს გესთაუსები იქნება თუ ცოტა დიდი ტიპის სასტუმროები, ელოდება და ელოდებოდა ამ დღეს და შესაბამისად ისინი იმ რეგულაციების გავლის შემდეგ, რაც ეხება ის სასტუმროებს და ამის შემდეგ, ისინი შეძლებენ უკვე ტურისტების, როგორც ქართველი ტურისტების, ასევე უცხოელი ტურისტების მიღებას. რა თქმა უნდა, ეს პერიოდი, ეს სამი თვე რაც იყო, მათთვის იყო ხელსაყრელი იმისთვის, რომ რაღაც გარკვეული ტიპის ინფრასტრუქტურა მოეწყოთ და მოემზადებინათ იმისთვის, რომ გახსნილიყო ახალი სასტუმრო. გავხსენით ჩვენ ფაქტიურად რამოდენიმე დღის წინ, რომელიც ერთ-ერთი ღირსშესანიშნავი სასტუმრო იქნება ქუთაისში, ახალ ბილიკებს, ახალ ტურისტულ მიმართულებებს, მარშრუტებს, აგერ ეხა 2-3 კვირაში გავხსნით უკვე ვანში ახალ არქეოლოგიურ მუზეუმს, რომელიც ძალიან ღირსშესანიშნავი იქნება და რომელიც აბსოლუტურად ყველანაირი ევროპული სტანდარტის დაცვით გაკეთდა და ძალიან შთამბეჭდავი იქნება საბოლოოდ, როცა გაიცნობა. და აი ესეთი ბევრი ლოკაციები გვინდა ვაჩვენოთ და საინტერესო ჩვენს ტურისტებს. უღრმესი მადლობა, მინდა გადაგიხადოთ გადაცემაში მონაწილეობისთვის და გისურვო წარმატებები დღის არხზე. გადაცემაში მადლობა. გადაცემაში რეგიონები თქვენ უსმენდით ზვია ჩალამბერიძე, სახელმწიფო რწმუნებულს იმერეთის რეგიონში. მოკლე სარეკლამო ჭრის შემდეგ დავუბრუნდებით დღე ეთერს. შეიგზენი შენი ქვეყნის მაგის სემა გადაცემაში რეგიონი რადიო იმეზე.